სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არის ღმერთმა დააუწყოთ, ღმერთმა გააგახარავთ ქრისტე იშვა ჭეშმარიტად იშვა ღმერთმა გააგახარავთ დღესდღეობით ჩვენ ქრისტეს დამარხების ქრისტეს შობის დღესდღეობაში ვართ ისეც არასამამდე და ღმერთმა გავაზრდანასწორ ღმერთმა ჩვენ გულებში დააბადოს ქრისტეს და მისი კურთხევა, მისი წყალობა, მისი მადლი არ მოხდებოდეს არჩევ ჩვენდაგას და დაიყვარო და დაიცვას ღმერთმა ჩვენი ცხოვრება. Დევანდა სახარება ჩვენ დიაკონი კითხულობა წარმოიდგინეთ აი მოусმენთ ამ სახარებას არამდეჯერ სახარებას აკითხული მოსმენელი ხო აი ამდეჯერ ამდენი წიგა უკვე ყველაფერს უსმენთ. და დღესაც ვფიქრობთ იმას რომ წარმოიდგინეთ მაცხოვარი გარბის მაცხოვარი მიდის და ერიდება იმას რომ შეიძლება მაცხოვარი არ ჩვენთვის განკაცებული ღმერთი მოკლა. წარმოგიდგენიათ თქვენ ანუ ეროდეს განზრახულიოს ეროდემ განიზრახა რომ ღმერთი მოკლას. დაბადებული ღმერთი წარმოიდგენიათ რომ განკაცებული ღმერთის მოკლა უნდა. რამდენი ადამიანი საკუთარ თავში კლავს ღმერთს. რამდენი ადამიანს აქვს სურვილი იმისა რომ ეს ღმერთი რომელიც ყოველთვის შენთან მოდის, რომელიც ყოველთვის შენთან არის, შენ სიახლოვეშია, შენთან ყოფნა უნდა. რამდენი ადამიანის მიეწესავთ კლავს ამ ღმერთს და ანადგურებს ამ ღმერთს წარმოიდგინეთ. და რითი? ამ ყველაფერს ადამიანი ანადგურებს თავისი ცოდვით. და ამ უმძიმესი მდგომარეობით, ამ ყველა ჩვენი ჩადენილი ცოდვა ისევ და ისევ ღმერთის სიკვდილია და ჩვენ ყოველდღიურად ღმერთს ადამიანები ნებისმიერი შენ ჩადენილი ცოდვა შენში მოყული ღმერთია, ღმერთს ვერავინ მოყავს. ღმერთი არ შეიძლება რომ მოხდეს, მაგრამ ეროდეს საკუთარ ღმერთს ყავს, ეროდეს არ უნდა ღმერთის, ეროდეს არ ჭირდება ეს ყველაფერი და ამ ყველაფერს ეროდე გაუღებს, წარმოიდგინეთ. და როგორია წარმოსახარება რომ 14000 ყავს, იმიტომ რომ იმედში ერთ-ერთი მოხდილი იყო ქრისტე, წარმოიდგინეთ. ერთ-ერთი რომ ქრისტე ყოფილიყო, არ დაინდო არავინ, ხო არ იცოდა რომელი იყო. როგორია წარმოიდგინე მთავრობის მოყარი ადამიანი, ოღონდ ის ხელისუფლება შეინარჩუნოს და ის მთავრობა შეინარჩუნოს, რომელიც მას დღეს აქვს და ხელში ჩაგდებული აქვს ეს მთავრობა და ხელისუფლება, მზად არის რომ ყველა და ყველაფერი მოკლას. და მარტო ეს ბავშვები კი არ მოკლა, მათ 14000 პროვა კი არ მოკლა, მათთან ერთად მოკლა მათი დედები და მათი მამები. თორე ზედებიც არ ელოდნენ ამ შვილებს და მეც იერუსალიმში ნაყოფი ხარ დანახილავთ ეს ბეწმენში ეს წმინდა ნაწილები, წმინდა ძვლები ამ პატარა ბავშვებს და მათი მშობლებს ერთად არის ეს ნაწილები ამ პატარა ბავშვების და ამ მიმეტრაფებს მათი მშობლების ძვლები, წმინდა ძვლები და წმინდა ადამიანების ძვლები, რომლებიც ქრისტეს გამო შეეწირა. აი ადამიანის გონება როგორია, ადამიანის ფიქრი როგორია დღეს აი პატრიარქმა საოცარი ეპისტოლე დაწერა, საშობაო ეპისტოლე, იყო რაღაცა მართლა საოცარი. ყველა მისი ეპისტოლე სულ გონია ახლა დაგაუდათ მას ახალი 43 წელი უკვე ეპისტოლებს წერს საშობაო საავადმყოფოს წარმოიდგინეთ. კიდევ როგორ უნდა გავაკეთო მე თვითონ ეპისტოლებზე მუშაობდი. ყველა ეპისტოლის დამუშავებული მის უწმიდესების ეპისტოლები, ყველა საავადმყოფოს საშობაო ეპისტოლები და სულ მიჩნდებოდა ფიქრი იმისა რომ 10 მეტი რაღაცა დაწერა. სასახლა ამდენი წელი ნაწერიებს ყველაფერი შობაზე მეტი რა შეიძლება რო თქვა შობის დასწავლოს. და ნახეთ როგორი ეპისტოლე იყო წლევანდელი ეპისტოლე, რაზე გაამახვილა ყურადღება. იწყებს ადამ და ევა და იწყებს აკუ დაეცა ადამ და ევა. რის გამო დაეცა ადამ და ევა და ამ განაპირობა დაცემა. მათი დაცემა და განაპირობა ღვთის მცნების დარღვევა. ამ ის მცნება რომელიც მეფმა მიცა ადამს და ევას, ამ მცნების დარღვევა, ანუ ღვთის მცნების დარღვევა ისინი გამოაძევა სამოთხიდან. ამის გამო გამოძევა სამოთხი სხვა რამის გამო კი არა. რო ღვთის მცნება დაარღვევს. რამდენჯერ დაბრუნებია ჩვენ ღვთის მცნება. ზოგჯერ როგორ ავარცხლობ იცი ადამიანები აი ადამიანს და ევას ვაბრალებთ ხოლმე, აი ადამი და ევა რო ყოფილიყო დღეჩემ პირველ სამოთხეში ვიქნებოდით, რამდენს გითხრათ და ეგეთი რამე, ხო? მეც პირადად ბევრჯერ გქოს ეგეთი რაღაცა. ადამ და ევა რო ყოფილიყო დღეს სამოთხეში ვიქნებოდით და დაკარგად ვიქნებოდით. არა, არ ვიქნებოდით სამოთხეში. აბა თქვენ პირადად საკუთარ თავში შეხედეთ, რამდენჯერ ადამიანზე და ევაზე ყოველსად მოქცეულ ხართ. რამდენჯერ გიღალატიათ ღვთისთვის. რამდენჯერ ცოდვაში ყოფილ ხართ, უმძიმე სოდოშიც კი, რუშობაში, გამკითხვაში, აპარტავნობაში აბორტი, მკვლელობით, რამდენჯერ მოგიკლავ საკუთარი შვილი, წარმოიდგინეთ. იმან, ცნება დაარღვე ძალიან ისე, უბრალოდ ფიქრით შენ საკუთარი შვილი ყავს, მუცელში მოგული, წარმოიდგინეთ. ესეთი ადამიანი ადამიანს და ევაზე ლაპარაკობს, რომ ეს არ ყოფილიყო, მე მას არ ჩავიდნენ, ვისაც საკუთარი შვილი ყავს მოგული. ვინც მრუშობის სოდვაშია, ნარკომანიის სოდვაშია, აზარტულ თამაშების სოდვაშია, ის როგორ შეიძლება სხვაზე ამას ლაპარაკობდი და სხვის ცხოვრებას არჩევდეთ, ჩვენ როგორ შეიძლება რომელიმე წმინდანის ცხოვრება გავარჩიოთ და ამაზე ვისაუბროთ. ჩვენ ყველამ საკუთარ თავში და ჩავხედოთ. მე ერთხელ მოგიხსენებთ, თქვენ ერთხელ გესაუბრეთ. ერთ-ერთი მოძღვარი ქადაგებდა ამბიოდი ესტრამეს ამბობდა სიორის დაძაში ქადაგებას უსმენთ და
ესეთი რამე თქვა რომ და თქვენო ცოდის ხურჯინე უკან გაქვთ მოკიდებულიო. და არ იხეთებოდა სიკეთეები რაც გაქვთ აკეთებული იცი რა გაქვთ ჩამოკიდებულიო. და სულ იმაში გიგებით რა სიკეთები გიკეთებია ვის რა გავუკეთე ვის როგორ დაეხმაროთ ვის შეიძლება და სულ ამაში გიგებით და უნდა შეაძლიეროთ ხურჯინები. ის სიკეთის ხურჯინე უკან და ჩამოკიდოთ რომ არ ჩაიხედოთ რა გაქვთ ვინმე სულ აკეთებულიო და ის ცოდის ხურჯინე წინ დაიკიდეთო. და ყოველდღე ჩაიხედავთ რეალ ვინახარ და ნახარო აღმოაჩინო და ვერ მოიწვი ვერავის გასაკითხავთ ცხოვრებაში ვერავის აღარ განეკითხავთ რომ დაიწყებ ამ ხურჯინში ქექვას რომ დაიწყე და რომ ვიხდები რომ თურმე გამდეცობა ჩადიხარ შენ ყოველდღურად რამდენამეს აშარე რამდენამეს იმაშვები და როგორც იმ მდგომარეობაში ხარ ვერასოდეს ვერავის გასაკითხავთ ვერ მოიწვი ესევე ამ ეპისტოლეში პატრიარქი საუბრობდა საოცარავს რომ აი წარმოედგინეთო თქვენო ეს რამე სამოს უწმინდესი რომ ნუ იამაყებთ იმიტომ რომ კარგი ექიმები ხართ, კაი სპორტსმენები ხართ, ან თქვენი საქმის ესეთი კაი პროფესიონალები ხართ, სპეციალისტები ხართ, კარგი, თუნდაც რომ მგდელი ხართ. სასურველიც რო იყო. თუ ღმერთი არ აკავსო და თუ ღმერთი არ წარმოდგენდა, რას უშვას? შეიძლება მგდელი იყო და ღმერთი არ გინდოდეს. ამაზე გაუსვა ხაზი. ცარიელები ხართ, თუ სულ ყველაფერს მიაღწევ და თუ ყველაფერი, თუ ღმერთი არ აკავთო, ცარიელები ხართ, არაფრის სკოლები ხართ. ნუ იამაყებთ თქვენი გაკეთებული სიკეთეებითო. თუ ამ სიკეთეს აკეთებ იმის რომ ხალხმა გაგინახოსო, შენ ამ სიკეთეს აკეთებო, ეს ყველაფერი შენს მომაკვდინებელი არის. ანუ ეს ყველაფერი მოკლა, შენ სიკეთეს კი არ მოგიქა შენი გაკეთებული სიკეთე. პირიქით, შენ სულ სიკვდილი იქნება, იმიტომ რომ ეს შენი გაკეთებული სიკეთე თუ გინდა რომ ადამიანებმა დაინახონ და ადამიანების დასანახად აკეთებ ამ სიკეთეს, ეს შენი აპარტაუნების წყარო გახდება და აპარტაუნება რა არის? აპარტაუნება არის სულიერი სიკვდილი. პირველი ცოდა რა იყო დედამიწა პირველი ცოდა ამ პარტაუნება იყო პირველი ცოდა რამაც ეშმა ლუციფერი წარმოადგენდა ნათლის ანგელოზი აქცია სიგნალის ანგელოზი და ბორტების ანგელოზი ამ პარტაუნება წარმოადგენდა შენ როცა ამ შენ სიკეთეებით ამ პარტაუნება ამაყობ ამით რომ ვიღაცას ეს დაეხმარა და გინდა რომ ყველა მტაში დაგიკრა შენ ამ სიკეთის გამო ეს ყველაფერი შენი სული სიკვდილის წყარო გახდება მე და ეს სიკეთები სიკეთეთ კი არ გადაიქცევა შენი სიკვდილის წყარო გადაიქცევა ამაზე საუბრობდა ჩვენი პატრიარქი თავის ეპისტოლეში მე კიდევ საოცარ რამეს შეეხო კიდევ უწმინდესი ამ დღევანდელ დღეს ამ უმძიმეს მდგომარეობას რაც დღეს არის რაც დღეს წახალისებული არის დღესო ძალიან წახალისდაო დღესო სასურველების ეკლესიის ლამძღვა ამ ყველაფრის ესე მედია საშუალებები როგორ ანადგურებენ და სწავლობენ ამ ყველაფერს და როგორ მისაბაძი გახდნენ დღეს აი ყველაფერი ჩასაბრებულები შობა დღესა წარმოგინე შობა დღეცო ცუდად როგინდა წარმოაჩინე შობა დღეცო ცუდად გინდა ერთი დღე მაინც გაჩუმდი ერთი დღე მაინც მოიწმინე ერთი დღეა შობის დღე არის და მე ისევ ლანძღ ეკლესია თუ ესეთი მოუთმენელი ხარ და ერთი დღე ღმერთს მაინცეთი პატივი თან ქრისტიანები არიან ყველანი თან მონახულები არიან 90% ვინც ამ გადაცემის აკეთებს თან მონახულები არიან და თან ესენი ქცევია წარმოიდგინეთ თან ესეთ რაღაცებს აკეთებენ და ამას საუბრობს ეს ყველაფერი მე მისაბაძი ხდება ერთი ადამიანი მეორეს ბაძავს მე ამ ყველაფერს წახალისებულები არიან მე ამ ყველაფერს მე ერთმანეთს ახალწესო ძალიან ძიმეს შედეგს მოგიტანთო მე ყველასო ძალიან დამძიმდებითო თქვენ ამ ყველაფრითო მე და უცნეს კიბოს მიგებთ ამაზე ამიტომ ძალიან მნიშვნელობა აქვს საერთოდ მე ყველასფერი ძალიან ვთქვით რომ ინტერნეტშიც არის ეს ჩვენ გორცეც ჩანაწერით დავდეთ რომ მოისმენთ კარგად სათითაოსებას მოусმენთ და აუკვირდით ამ ყველაფერს საკუთარი თავი ამოიცანეთ მე ამ ყველაფერში რომ გაიზარდოთ წინ წახვიდეთ სხვანაირად ქრისტიანობა ესე არ არის ქრისტიანობაში ერთადღეზე გაჩერებაც უკვე დაუყვა ქრისტიანობაში შენ ყოველდღე უნდა იზრდებოდე შენ ყოველდღე უნდა ვითარდებოდე ყოველდღე წინ უნდა მიდიოდე უნდა შეიმეცნებდე ღმერთს ამ საოცარ ძალას ვისას არ არის საოცარი სიყვარული შენ თუ ღმერთს შეიყვარებ თელი გული და თელი არსები შენზე ბედნიერი ამ ქვეყანაზე არავინ არ იქნება სულ რომ ყველაფერი წაგართვა სულ რომ შეერი იყოს სულ რომ არაფერი არ ქონდეს ცხოვრებაში და ღმერთი გყავდეს ყველაფერი გექნება ამ ცხოვრებაში და სულ რომ ყველაფერი გქონდეთ მაგრამ ღმერთი არ გყავდეთ არაფერი ცხოვრებაში არ გექნებათ არაფერი ამ ქვეყანაზე არ გექნებათ ღმერთის გარეშე და ღვთის გარეშე ღვთის სიყვარულის გარეშე ადამიანი არაფერი არ არის საერთოდ ამიტომ მე შეგვაძლევი რომ ყველას ერთად სწორი მსახურება ღვთისა სწორად ურთიერთობა ღმერთთან შეგვაყაროს ღმერთმა ეს ჩვენი გული გვაქვს აქციოს ბადად რომელშიც ქრისტე დაიბადოს რომ ჩვენ გული და ეს ქრისტე აღარ დაუშვათ აღარასოდეს და ძალიან ბედნიერები იქნებით ამით ძალიან აი ბარვის ამას სიხარვა უნდა იყოს ცოდვა სიკვდილი ცოდვა სიმხრალე ცოდვა ხარს ცოდვა სუნი აუდის ამ ცოდვას
ცოდვა აი როგორი მძიმეა, იცი ცოდვა ერთი წარმოიდგინე, აი საშინელებაა ცოდვა. ყოველდღიური სიკვდილი ადამიანისა. ადამიანი რომელიც ცოდვაზე უარს არ აქვს, ის ყოველდღე კვდება, წარმოიდგინე. ყოველდღე სიკვდილს, ყოველდღე უახლოვდება სიკვდილს. ადამიანი რომელიც სიწმინდეში შედის, ადამიანი რომელიც ღმერთში შედის, ის ყოველდღე ცოცხლდება. და დღეს კიდევ უფრო ცოცხალი ხარ, ვიდრე გუშინ იყავი ცოცხალი. ხვალ კიდევ უფრო მეტად ცოცხალი ხარ, რაც უფრო მეტად დაიახლოვებ ღმერთს, რაც უფრო მეტად შეიყვარებ ღმერთს, რაც უფრო მეტად უარს ვიყავ ნებებზე, ცოდვებზე, რაც გვნებს იმაზე ვარს რო იტყვი, ღმერთი მერე საოცრად შეგიყვარებს და შენც ისე შეგიყვარდება ღმერთი, რომ მის გარეშე ცხოვრებას ვერ შეძლებ. აი დააკვირდით ადამიანები, ერისკაცები ხო ადამიანები ხო? ქალი თელი არსები თუ გიყვარს, მას ცხოვრებაში ვეღარ ღალატო. ქალს კაცი უყვარს თელი არსები, იმ კაცს ვერ ღალატობს, ვერას უყურებ. როგორ თუ მართლა უყვარს და თუ ნებებით უყვარს, ის ნება და ის რაღაცა რო გადაიღებს, თუ შეაუწყდება ეს კარი, ის ვიდრე კიდევ რო აქვს, ლოჯი სიყვარული გონია. ნამდვილ სიყვარულში ვეღარ ღალატობს შენ იმ ადამიანს. ადამიანებმა ერის სიყვარულში წარმოიდგინა ესა, მიწიერ სიყვარულში. და წავე საფრთხო სიყვარული როგორ იქნება, საფრთხო ტრფიალება რა იქნება, ღვთისა. როგორი ტრფიალება, იცი აი, ეგნატე ღმერთ შემოსილი ამბობს, საოცარ სიტყვებს ამბობს, ეგნატე ღმერთ შემოსილი. აი ღმერთო, იცი როგორ მინდა, რომ ჩემი სხეულიო დაიფქვასო და პურად გამოწვეო შენ წინაშეო, ქრისტეს პურად გამოწვეო და მათ წრე ლომები დააფქვავენ მის სხეულს. შეჭამენ ლომები მის სხეულს, მიუგდებენ ლომებს და ლომები შეჭამენ მის სხეულს და მხოლოდ გული დარჩება მისი. და დღესაც არის გული შენახული მღწელებული და გული გაჭრია და შიგნით დაწერია იესო ქრისტე. ისე შეიყვარა ღმერთი, რომ მის გულზე ხორციელად გამოსახული იყო იესო ქრისტე. ერთადერთი გული დარჩა მისი და მართლა ესე დაიფვა და ქრისტეს წინაშე გამოცხვა ეს საოცარი წმინდანი. ეს უდიდესი წმინდანი და ესეთი რამდენი წმინდანი იყო, რომელმაც მთელი არსებით შეძლეს ღმერთის შეყვარება. აი წმინდა გიორგი, ხო რას ამბობს, რაში უნდა გავცვალო ეს რა თქმა იმპერატორობა. რა თქმა ჯარების მეთაური ვიყო დღეს, მე ხვალ იმპერატორი გავხდი, არ მჭირდება ეს. თუ ქრისტე არ მეყოლება, ეგეთი იმპერატორობაც არ მინდა. ეგეთი რაც ხედავთავრობა მინდა, არაფერი არ მინდა. ამ ქვეყნური ცხოვრებას უცხოთა მოწამეობაზე მზადავ და წავიდე. ქრისტეს სიყვარულის გამო. და ეს კი არა, ჩვენ წარმოგიდგენთ, სოდვებზე უარის ხარ შეგვიძლია. მე შეიძლება იმას გავიძახე, აი, სოდვა ადამიანთან იქნება ყოველთვის. მაგრამ ქრისტიანს შეუძლია რომ ხორციელ სოდვაზე უარი მაინც ყავს. ფიქრით თუ სოდვაზე უარის ხარ ძალიან რთული და ძალიან ძნელი. ურთულესია. ეს შეიძლება თელი ცხოვრება გაგიგრძელო, თელი ცხოვრება შეიძლება ფიქრში სოდვას ვერ მოერიო. და ყოველთვის შეიძლება აი ნაწილობრივ დაამარცხო ეს ფიქრით სოდვები და შეიძლება უფრო შეამცირო ეს თორე მისი აღმოფხვრა ძალიან წარმოუდგენელი რთულიც კი არის, წარმოიდგინე. ბოლო წამამდე, სულ ბოლო წამამდე ეს ფიქრით სოდვის ძოლა გექნება, მაგრამ შენ შეგიძლია რომ ხორციელად სოდვაზე გაიმარჯვო. ეს შენ ნამდვილად შეგიძლია. აი ყველას ვინც აქ გახარ ტაძარში ხო? ვინც აქ გახარ, ვინც აქ ხადაგებას მოისმენს მე, აი ყველას შეუძლია რომ ფიზიკურ სოდვაზე უარი თქვას. მაგრამ ეს არის ტკივილზე დამოკიდებული. ძალიან გეტკინება ამ სოდვაზე უარის თქვის დროს. ძალიან გეტკინება რომ სოდვა საოცარი მიჯაჭვულობა აქვს, საოცარი ნეტარება აქვს ხორცისა, საოცარი სიტყვება აქვს ხორცის, ამიტომ ვერ ამბობენ ამაზე უარს. წარმოიდგინე ახლა აი სასრულო პირი, წარმოიდგინე სასმაზე რომ უარს ვერ იტყვი. როგორ იტყვი, წარმოიდგინე როგორ არ გიყვარს მერტი ამ როგორ გამოდი შეგიძლია თქვა, მაგრამ უნდა მოკვდე. მაგრამ ეს სიკვდილი რო არ გინდა რომ მოკვდე, რო არ გინდა რომ გეტკინოს. არ გინდა რომ გეტკინოს, ამიტომ ირჩევი მას და კიდევ ხელს ვერ არ გინდა სიკვდილი. არ გინდა ხორციელ და ნახე სახარებაში როგორ წერია რაზმონება მაცხოვარი. შენი თვალი თუ გაწუნოს, უნდა ამოითხარო იგივე. ჯობია რომ ერთი თვალით შეხვიდე სამოხეში, ვიდრე ორი თვალი და წარწმუნდე. თუ შენი ხელი გაწუნებსო, მოიჭერიო ეს ხელიო. ჯობია ერთი ხელით შეხვიდე სამოხეშიო, ვიდრე ორი ხელი და წარწმუნდე. თუ შენი ფეხი გაწუნებსო, მოიკვეთე ისო. ჯობია სამი ფეხით შეხვიდე, ვიდრე ორი ფეხი და წარწმუნდე. ძალიან რთულია, ცოდვაზე ეს არის ეს ავტოწერია, აცნობთ ტკივილია ეს. ის ხელის მოკვეთა ტკივილია, მე ცალი ხელით უნდა აიარო თელი ცხოვრება. მაგრამ ცხონდები. ძალიან ძნელია, ძალიან რთულია ცოდვაზე წინააღმდეგობის გაწევა, მაგრამ შესაძლებელია ეს ყველაფერი. თუ ამას ყველაფერს თქვენ ყველანი ერთად მოიდოთ, ღმერთმა დააკლოცოთ, ღმერთმა გააგახარო. ის კუთხევა წყალობა, მართლი და სიკეთი არ უნდა გქონო. კიდევ ერთხელ გიგოცავთ ამ საოცარ დღესასწაულს და მერტა ჩვენ გულებში დააბადოს ქრისტე. მერტი შეეძლებს თვითონ თქვენთაგანი ცხოვრებას. მერტმა გააგახაროთ სიკეთე მოგცეთ. ბედნიერები და დამლოცველები და გახარებულები იყავით და მერტმა დაალოცოთ და გაახარო ჩვენი გავლოვნები, ჩვენი სიკაროსნები, ჩვენი მედავითნები, ჩვენი სასურველები, თქვენი და ყველანი დაალოცოთ. მერტი შეეგიძლია და მერტმა გააგახარო და
ერთი სამყარო აი ძალიან ხდება ჩვენი მამა დავითი ლოცვებში ყველა მოიხსენეთ იმიტომ რომ ვერაფრით ვერ ერევა ის სამყაროებს და თქოთ ყველასთან დავეხმაროთ მას რომ შევეწვით ჩვენი ლოცვა რომ მას არ აქვს თვითონ ამის ძალა და ვერ აკეთებს ამას ამიტომ მოდი ყველა მართლა თქოთ მას რომ რაღაცა შევეწვით ამ ადამიანს დავეხმაროთ ამ ადამიანს რომ ერთხელ და სამუდამოდ ამდენი წელია ვიბრძვით ომს და თქვენი ყველას დახმარების იმედი მაქვს თქვენი ლოცვის აი დაიჩოქეთ ხის წინაშე დედაფთიშობის წინაშე და მთელი გულით თხოვეთ მას რომ ეს ადამიანი ამ სენისაგან განიკობს რომ გადარჩეს და რომ ის სული წყონსვანაირად ძალიან ძიმე მდგომარეობა ექნება მდელს მით უმეტეს გლობა სასწრაფო არის ძალიან დიდი მსახურება გლობის ღალატი ძალიან ძნელია ერის კაცი იმდენი არ მოითხოვება რაც მდელს მოითხოვება გლობა არის ადამიანების სულის გადარჩენა და შენი საკუთარი სულის გადარჩენა თუ არ შეგვიძლია სულს როგორ გადაარჩენ ამდენი ადამიანის სული გაბარია ძალიან ძნელია ძალიან რთულია ამიტომ ყველა სულს რომ ერთად დავეხმაროთ ამ ადამიანს მეკვა დაგლოცოთ გაგახაროთ და ის კურთხევა წყალობა მაგნეს იქნება გაგლოცოთ და გახარებულები ხართ Kriste Yeshua. Ჭეშმარიტად Yeshua. Kriste Yeshua. Ჭეშმარიტად Yeshua. Kriste Yeshua. Ჭეშმარიტად Yeshua. Მეკვა დაგლოცოთ და გაგახაროთ